ვეფხისტყაოსანი. პროლოგი. რომელმან შექმნა სამყარო ძალითა მიძლიერითა ზეგართ მოარსნის სულითა ყველას ზეცათა მონაპერითა ჩვენ კაცთა მოგვცა ქვეყანა გვაქვს უთვალავი სფერითა მისგან არს ყოვლი ხელმწიფე სახითა მის მიერითა. ჰე ღმერთო ერთო შენ შექმენ სახე ყოვლისა ტანისა შენ დამიფარე ძლევა მეც დადგუნვათ მე სატანისა მომეც მიჯნურთა სურვილი სიკვდიმდე გასატანისა ცოდვათა შესუბუქება მუნ თანა წასატანისა. ვიშვენ ის ლომსა ხმარება შუბისა ფარში მშერისა მეფისა მზის თამარისა ღაწო ბადახშ თმაგი შერისა მას არავის შევჰკადრო შესხმა ხოტბისა შერისა მისთა მჭვეტელთა ყანდისა მირთმა ხამს მართმი შერისა. თამარს ვაქევდე მეფესა სისხლისა ცრემდა მთხეუნი თქვენი ქებანი ვისნი მე არს ავად გამორჩეული მენნად ვიხმარე გიშრისპა და კალმად ვენარხეული ვინცა ისმინოს და ესვეს ლახვარი გულსა ხეული. მიბრძანეს მათაც საქებრად თქმა ლექსებისა ტკბილისა ქება წარბთა და წამწამწად მათა და ბაგე კბილისა ბროლ ბადახშისა თლილისა მის მიჯრით მიწყობილისა გასტეხს ქვასაცა მაგასა გრდემლი ტყვიისა ლბილისა აწ ენა მინდა გამოთქმათ გული და ხელოვანება ძალი მომეც და შეწონა შენგნით მას მივცე გონება ვით შევეწივე ტარიელს ტურფათსა უნდა ხსენება მათ სამთა გმირთა ნათობთა სჭის ერთმანეთის მონება.